ყველას ქონია ისეთი შემთხვევა, როდესაც უცნობ შეტყობინებას ვიღებთ და თავს გვესხმიან ისე, რომ ამას ვერც კი ვხვდებით. მილიარდობით ევრო დაკარგეს კომპანიებმა, ინსტიტუტებმა და რიგითმა მოქალაქეებმა. ისინი კიბერთავდასხმისა და თაღლითობის მსხვერპლნი გახდნენ. ასეთი შემთხვევებისგან თავის დასაცავად ევროპარლამენტში ახლა ბოლო შესწორებები შედის კანონში, რომელიც ინტერნეტმომხმარებლების დაცვას გულისხმობს. ევროპარლამენტარი ნიდერლანდებიდან ბარტ გროთუისი განმარტავს, თუ რატომ არის საჭირო არსებული წესების შეცვლა. It's very important that we move fast on a fast pace. მნიშვნელოვანია სწრაფად ვიმოქმედოთ, რათა ევროპა დაიცვათ ჰაკერების თავდასხმისგან. ასევე მნიშვნელოვანია გაუნჯობესდეს არსებული უსაფრთხოების სისტემები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან წელს ვნახეთ, როგორ ესხმოდნენ თავს პანდემიის დროს საავადმყოფოებსა და სახელმწიფო სტრუქტურებს. But especially in Europe in the pandemic, we've seen hospitals being attacked, but also other institutions. ეს ის იშვიათი შემთხვევაა, როდესაც საპარლამენტო დონეზე ასეთ კონსენსუს მიაღწიეს ევროპული ქსელების უსაფრთხოების გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. თუმცა უსაფრთხოების ზრდასთან ერთად იზრდება კონტროლის რისკიც. Non, la cybersécurité n'est კიბერუსაფრთხოება არ ზღუდავს და საფრთხეს არ წარმოადგენს მომხმარებლისთვის. პირიქით ის ინსტრუმენტები და გადაწყვეტილებები, რომლებიც კომპანიების მიერ არის შემუშავებული და მიღებული, დაიცავს ჩვენს თავისუფლებას. სწორედ ამიტომ არის აუცილებელი მიუწოდოთ საშუალება მარეგულირებულ ორგანოებს შესაბამისად იმოქმედოს. პრობლემა გლობალურია, თუმცა საინტერესოა, რამდენად სერიოზულად განიხილავენ ამ საკითხს სხვა ქვეყნები, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები. We invest about 41% ევროკავშირი კიბერუსაფრთხოებაზე საშუალოდ 41%-ით ნაკლებს ხარჯავს ვიდრე შეერთებული შტატები. ეს სწორედ ის საკითხია, რომელსაც ყურადღება უნდა მივაქციოთ. ძალიან მნიშვნელოვანია აღკვეთოთ რუსეთიდან, ჩინეთიდან და ირანიდან წამოსული საფრთხეები. ისინი გეოპოლიტიკური უპირატესობის მოსაპოვებლად ჩვენს ქსელებში შეღწევას ცდილობენ. დღეს კონფლიქტის წარმოქმნა იარაღის გარდა კლავიატურითაც არის შესაძლებელი. სწორედ ამიტომ გადაწყვიტეს ევროპარლამენტში დროულად ჩარეულიყვნენ. მათი მიზანია ევროპა წინ იყოს ამ ტექნოლოგიურ ომში.